მოგესალმებით, მე დაჩი ნანობაშვილი ვარ, მათემატიკის მასწავლებელი. ჩვენ ბავშვებო, წინა გაკვეთილებზე რამდენიმე საინტერესო ამოცანა ამოხსენით, სხვადასხვა მეთოდებზე ვისაუბრეთ. დღესაც მოგიმზადეთ ძალიან საინტერესო ამოცანები, მაგრამ ეს ამოცანები ისე შევარჩიე, რომ უმრავლეს შემთხვევაში, თუ ყველა შემთხვევაში არა, ძალიან მარტივი ჩანს პირობა. აი, პირდაპირ ჩანს რა უნდა გაკეთდეს და გადაწყვეტილების მისაღებათაც ძალიან ცოტა დრო გჭირდება. მე ასე მგონიაო, ნახოთ სიმართლეს ვამბობ თუ არა. თუმცა აქვე დავამატებ, რომ აი ეს ნაჩქარევი გადაწყვეტილებები ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე არასწორი. რა არის ამის მიზეზი? ამის მიზეზი არის ის, რომ მარტივი ჩანს, ყველაფერი ჩანს თითქოს რა უნდა გაკეთდეს. იცით როგორი ამოცანებია? ხშირად ბავშვები მეუბნებიან ხოლმე, რა უნდა მას ამის გაკეთებას, და იმ წუთში პასუხსაც მოაყოლებენ ხოლმე. აი, ძირითადად დღევანდელი ამოცანები მე ასე შევარჩიე და მოდი ვნახოთ ერთი რა ამოცანებია ეს და მართალს ვამბობ თუ არა, მართლა ასე ადვილად გვეჩვენება და მართლა დაუშვებ შეცდომებს, თუ რა მოხდება? მე გეტყვით რა შეცდომებს უშვებენ ხოლმე ბავშვები თითოეულ შემთხვევაში. მოდი დავიწყოთ. ესეთი მშვენიერი კურდღელი ყავს, ხედავთ ყუთში სტაფილოები გვაქვს და აქეთ კალაჩიც. ყუთში არის 37 სტაფილო, მაგრამ კალაჩი არ ვიცით რამდენი სტაფილოა და ზუსტად ეს გვექნება გასარკვევი, კალაჩი რამდენია. მაგრამ ამას ასე ვერ გავიგებთ, თუ არ გავითვალისწინეთ, რას გვეუბნება კურდღელი. ის გვეუბნება, რომ თუ ყუთიდან კალაჩში 10 სტაფილოს გადმოვიტანთ, მაშინ ყუთში და კალაჩში სტაფილოების რაოდენობა გათანაბრდება. ესე იგი 37 ხომ არის ყუთში, 10 აქეთ უნდა გადმოვიტანო და გათანაბრდება. პირველი რაც შეიძლება თავში აზრად მოგვივიდეს, ნამდვილად არ არის ხომ რთული ჩანს რა უნდა გაკეთდეს. პირველი რაც თავში აზრად მოგდის, ალბათ შეიძლება იყოს ის, რომ კალაჩში არის 27 სტაფილო. კალაჩში თუ 27-ია და ყუთიდან 10-ს გადმოვიტანთ, 37 გახდება. 37 აქ, 37 ყუთში და გათანაბრდა. მაგრამ ყუთიდან ხო ავიღეთ 10 სტაფილო, იქ ხო მოაკლდა 10. ესე იგი რამდენი დარჩება იქ? იქ დარჩება 27. ახლა პირიქით არის იქ 27, აქ 37. ჩვენ ასეთი ამოცანები ადრეც გაგვიკეთებია და შეიძლება მომავალშიც შეგხვდეს და არ შეგვეშალოს, არ ვიჩქაროთ. მოდი ახლა ვნახოთ, როგორ შეიძლება ამ დავალების ამოხსნა. მე მხოლოდ ერთ ვარიანტს გეტყვით და აქვე გეტყვით იმასაც, რომ ამოცანების ამოხსნის დროს შეიძლება ვიღაცა მიფიქროს და მართალიც იქნება, რომ ამ ამოცანას სხვა ამოხსნაც აქვს, სხვანაირადაც შეიძლება სწორ პასუხთან მისვლა. და ის უკეთესი ვარიანტია. მე არ ვამბობ, რომ ის ვარიანტი, რომელსაც ახლა ვიტყვი, ის არის საუკეთესო, მაგრამ არის ისიც ვარიანტია. და მოდი ვისაუბროთ. დავიწყოთ ასე ფიქრი. რამდენი სტაფილო შეიძლება იყოს კალათში? შეიძლება იყოს 20. მაშინ 10 სტაფილოს თუ გადმოვიტანთ, 30 გახდება. ყუთში 27 დარჩება. გათანაბრდა? არა. ესე იგი 20 სტაფილო არ არის კალათში. მოდი დაუშვათ, არის 18. 18 სტაფილო თუ არის, მაშინ ყუთში ხვდება 27, როცა 10-ს ავიღებთ, მაგრამ როცა გადმოვიტანთ კალაჩში, 18-ს დაემატება ის 10 და გახდება 28. ძალიან ახლოს მივედით. ალბათ აქ ერთი რო დავაკლოთ, ყველაფერი კარგად იქნება. 17 სტაფილო თუ არის კალაჩში, 10-ს თუ დავამატებთ ყუთიდან, 27 გახდება და გათანაბრდება. კი ბატონო, გამოგვივიდა. ერთი რაც მინდა დავამატო, სანამ შემდეგ სლაიდზე გადავალთ, სადაც უკვე თქვენ უნდა იფიქროთ. ერთი რაც მინდა დავამატო, თქვენი ვარიანტი, რომელსაც შეარჩევთ ხოლმე ასეთი ტიპის ამოცანებში, მაგალითად ამბობთ, რომ არის 15 სტაფილო. გადაამოწმეთ. აიღეთ 10 სტაფილო, გადმოიტანეთ, ნახეთ რამდენი გახდება და შეადარეთ დარჩენილი და მიღებული სტაფილოების რაოდენობა. ასე თქვენ ნაკლები შანსი იქნება, რომ დაუშვათ შეცდომა.
აი როგორც მე ვამოწმებდი, შეგიძლიათ ასე თქვენი პასუხი გადაამოწმოთ. კარგით, მოდი ახლა თქვენი ჯერია. გვაქვს ასეთი იგივე სიტუაცია. ხუთში არის 26 სტაფილო. გვაინტერესებს რამდენი სტაფილოა კალათში და კურდღელი გვეუბნება. თუ კალათიდან ხუთში 4 სტაფილოს გადმოვიტანთ, მაშინ ხუთში და კალათში სტაფილოების რაოდენობა გათანაბრდება. აბა დაფიქრდეთ, რამდენი სტაფილო 22, 20, 18 რამდენი სტაფილო არის კალათში? 22, 20 თუ 18. გახსოვთ თქვენ ერთ-ერთ ამოცანის ამოხსნის დროს შემოთავაზებული ვარიანტებიდან არც ერთი არ იყო სწორი. ეს ასე ხშირად არ ხდება ხოლმე, მაგრამ ეს მაინც გახსოვდეთ ყოველთვის. გაქვთ უკვე ვარიანტი. ნახოთ პასუხი. კი ბატონო, ნახოთ. 18 სტაფილო. კი ბატონო, დავწმუნდეთ, რომ ნამდვილად 18-ია და ასევე დავწმუნდეთ, რომ არ არის სწორი. თუ გინდათ ასე მივყვეთ, ჯერ დავწმუნდეთ, რომ არ არის სწორი 22, არ არის სწორი 20 და შემდეგ დავწმუნდეთ, რომ სწორია 18. მოდი, ნახოთ. ესე იგი, კალათში რომ იყოს 22 სტაფილო. ხუთიდან თუ გადმოვიტანთ 4-ს, მაშინ კალათში გახდება 26. და ხუთში რამდენი დარჩება? 22. ტოლი არ არის. ესე იგი 18 უკაცრავად 22 სტაფილო ნამდვილად არ არის სწორი პასუხი. გავაგრძელეთ, შევამოწმოთ 20. 20 თუ 4 სტაფილოს დავამატებთ 5-დან 24 სტაფილო იქნება. რა დარჩება 5-ში? 22. არც ეს არის სწორი. და ბოლოს, შევამოწმოთ 18 სტაფილო. ხუთში 22 რჩება, მაგრამ კალათში ხდება 22. ამ შემთხვევაში ჩვენ ვიღებთ ერთი და იგივე რაოდენობას. ესე იგი 18 სწორი ყოფილა. კარგით, ამ მეთოდს, რომელიც მე ახლა გავაკეთე, გადავყარე პასუხები. ამ მეთოდზე ჩვენ ცოტა მოგვიანებით, სხვა გაკვეთილებზე უფრო ვრცლად და უფრო ბევრს ვისაუბრებთ. მაგრამ ერთხელ უკვე შეგხვდა და დაიმახსოვრეთ. აჰა. აბა ერთი რას გვეუბნება კესო მამამისის შესახებ ნახოთ. ისევ არ იჩქაროთ, უბრალოდ გავეცნოთ პირობას და ნელ-ნელა მივყვეთ. შარშან ამ დროს მამა ჩემი 34 წლის იყო, ამბობს კესო. და გვეკითხება, რამდენი წლის იქნება მამა ჩემი 2 წლის შემდეგ? 34-ის და 2 წლის შემდეგ 36-ის? რაღაც თითქოს გავს სწორ პასუხს. მაგრამ კარგად დავაკვირდეთ პირობის დასაწყის. რა წერია პირობის დასაწყისში? კესო ამბობს, რომ შარშან ამ დროს, 1 წლის წინ შარშან ამ დროს იყო 34-ის. და შარშან თუ 34-ის იყო, წელს რამდენის იქნება? 35-ის. ესე იგი, ახლა აი ამ მომენტში мама არის 35 წლის. ახლა мама არის 35-ის. და რას გვეკითხება კესო? мама რამდენის იქნება 2 წლის შემდეგ? ახლა თუ 35-ის არის, 2 წლის შემდეგ რამდენი წლის იქნება? 37-ის და არა 36-ის. აი ეს ამოცანა ძალიან კარგი მაგალითია იმისთვის, რომ ჩვენ ვისწავლოთ ერთი მნიშვნელოვანი რამ, რომ ამოცანაში ყოველთვის დავაკვირდეთ თითოეულ სიტყვას. თითოეულ სიტყვას აქვს მნიშვნელობა. ჩვენ თუ არ დავაკვირდებოდით ამოცანის პირველ ნაწილს, სადაც კესო გვეუბნება, რომ შარშან ხდებოდა ეს, შარშან იყო мама 34 წლისო,
ხო მაშინ დაუშვებდით შეცდომას. ესე იგი, თან ხვდებით, რომ ამოცანაში, მის პირობაში, შეკითხვაში ყველაფერი არის მნიშვნელოვანი და კარგი იქნება თუ რამდენჯერმე გადავიკითხავთ ხოლმე. ახლა ჩვენ აქ მთელი დიალოგი გვაქვს, რომელსაც ნელ-ნელა უნდა გავყვეთ და საბოლოო ჯამში ნახოთ, რას გვეკითხებიან და რა უნდა გავარკვიოთ. ამ დავალებას ერთად გავაკეთებთ და ერთად გადავწყვიტავთ, რომელია სწორი პასუხი. 15 წლის, 16-ის თუ 17-ის, მაგრამ თავდაპირველად მოდი ნახოთ, რა ხდება. ნინი, ანა და ზურა საუბრობენ. ნინი ამბობს, რომ დღესო გაზაფხულის პირველი დღეაო. ეს ანა პასუხობს, რომ თუ დღეს გაზაფხულის პირველი დღეა, მაშინ მეო 8 დღეში 8 წლის გავხდები. ზურა ეკითხება უკვე ანას. ესე იგი, მოისმინა ზურამ რა თქვა ნინიმ, მოისმინა ზურამ რა თქვა ანამ და ეკითხება: ანა, რამდენი წლის იქნები 8 წლის შემდეგო? ანა მხოდგვა, რომ 8 დღეში 8 წლის გავხდებიო. აქ უცებ ზურამ მკითხა, რომ კი, მაგრამ 8 წლის შემდეგ რამდენი წლის იქნებიო? ანა ეუბნება, რომ დაფიქრდი და გამოიცნობ. არ უპასუხა. მოდი ჩვენც დავფიქრდეთ და გავარკვიოთ, 15 წლის იქნება, 16-ის თუ 17-ის. ესე იგი, რას ამბობს ანა? ანა ამბობს, რომ 8 დღეში გავხდები 8 წლისო. აი აქედან რა დასკვნის გაკეთება შეგვიძლია? რა შეგვიძლია ვთქვათ ანას ასაკზე? აი ახლა ამ მომენტში, როცა ეს დიალოგი მიმდინარეობს, ანა რამდენი წლის არის? 7-ის. ის ჯერ არ გამხდარა 8 წლის, დიახ. ის ამბობს, რომ ის არ ამბობს, რომ მე 7 წლის ვარ და მალე 8-ის გავხდები. ასეთ რამეს არ ამბობს, მაგრამ ამას ჩვენ ვხვდებით. იმიტომ რომ ანა ამბობს, რომ მე 8 დღის შემდეგ გავხდები 8 წლისო. ესე იგი, გამოდის, რომ ანა ახლა არის 7 წლის. აი სწორედ ამაზე მიუთითებდა, მე მგონი, ანა ზურას, რომ ეუბნებოდა, რომ დაფიქრდი და მიხვდებიო. ესე იგი, თუ ზურა ამ ანას ამ ნათქვამს არ მიაქცევდა ყურადღებას და იტყოდა, რომ აი 8 წლის და 8 წლის შემდეგ 8-ს დაუმატოთ 8 არის 16, მაშინ ის ალბათ იფიქრებს, რომ 8 წლის შემდეგ ზუსტად ამ დღეს ანა იქნება 16 წლის, მაგრამ შეცდება. იმიტომ რომ ანა ახლა არ არის 8 წლის. ანა ჯერ არ გამხდარა 8 წლის. ის არის 7 წლის. და 8 წლის შემდეგ ზუსტად ამ დღეს თუ შეიკრიბებიან ბავშვები, ხომ ანა ჯერ კიდევ 15 წლის იქნება და 8 დღეში გახდება 16. ესე იგი, ზურას შეკითხვაზე: ანა, რამდენი წლის იქნები 8 წლის შემდეგ? რა პასუხი შეგვიძლია გავცეთ? 15 წლის. დიახ, ის ახლა 7-ის არის და 8 წლის შემდეგ გახდება 15-ის. მშვენიერი, ძალიან კარგი. კიდევ ერთხელ გავამახვილებ ყურადღებას იმაზე, რომ ძალიან მნიშვნელოვანია დავაკვირდეთ თითოეულ ნაწილს ამოცანის პირობისას. თიკა და თემო. თიკა რაღაცას ეუბნება თემოს. რას ეუბნება, აბა ვნახოთ. უპირველესად თემოზე გვესაუბრება. 4 წლის წინ ჩემი ძმაო, თემოზეა საუბარი, 8 წლის იყო. გამოიცანით, რამდენი წლის იქნება ჩემი ძმა 19 წლის შემდეგო? აკაც არ უნდა შეგვეშალოს, 8 წლის თემოს ასაკს არ უნდა დაუმატოთ ჩვენ 19. იმიტომ რომ 8 წლის ის ახლა კი არ არის. გავს ხომ ეს ამოცანები ერთმანეთს? 8 წლის იყო ის 4 წლის წინ. ესე იგი, პირველ რიგში ჩვენ უნდა გავარკვიოთ, რამდენი წლის არის ის ახლა. ნახეთ, უკვე მესამე ამოცანა შეხვდა, სადაც ჩვენ ვარკვევთ წლოვანებას იმ მომენტში, როცა საუბარი მიმდინარეობს. პირველ რიგში, რაც არის გასარკვევი, იმ მომენტში ესა თუ ის ბავშვი, მამა არ აქვს მნიშვნელობა, რამდენი წლის არის. ახლაც პირველი ნაბიჯი ჩვენი არის ასეთი: გავარკვიოთ, რამდენი წლის არის თემო ახლა ამ მომენტში.
კი ბატონო, მოდი თიკას ნათქვამი პირველი წინადადება გავიაზროთ. 4 წლის წინ, ესე იგი ამ დროს იყო ჩემი ძმა თემო 8 წლის, მაშინ ახლა თემო არის რამდენი წლის? 8 დაუმატოთ 4. დიახ, 12 წლის, მოდით აი ასე დავაპატარავებ და აქ დავწერ. ესე იგი 8 წლის არის, 8 წლის იყო თემო 4 წლის წინ, მას დაემატა ეს 4 წელი და ახლა ის არის 12 წლის, ხომ? კი ბატონო. ახლა კითხვა არის ასეთი, რამდენი წლის იქნება თემო 19 წლის შემდეგ? 19 წლის შემდეგ იქნება 21 წლის. შევამოწმოთ პასუხი. აბა ვნახოთ. უი, შემეშალა. რა შემეშალა და გეტყვით ამ შეცდომას, რომელიც მე ახლა დავუშვი, რატომ უშვებენ ხშირად? და ბავშვები რატომ ისევ, რა თქმა უნდა, მიზეზი ერთია, სიჩქარე. მაგრამ ნახეთ რატომ უშვებენ 12-ს, როცა უმატებენ 19-ს. ათეულები რო შევაერთოთ, ეს არის 20 და მეც ასე ვთქვი, ხო, 21. ერთეულები რო შევაერთოთ, ეს არის ერთეულებში საბოლოო ჯამში, ქვეშმიწერითაც რო დავწეროთ, 2-ს 9-ს რო დავუმატებთ, 1-ია. და ის ათეული, რომელიც მიიღება 29-ის შეერთებით, ავიწყდება და ამბობენ, რომ პასუხი არის 21. არ შეგეშალოთ, ზეპირად იანგარიშეთ, მაგრამ გადაამოწმეთ ხოლმე, ან ქვეშმიწერით, ან უბრალოდ ჩანაწერით. კი ბატონო, ესე იგი, ჩემი ძმა 19 წლის შემდეგ იქნება 31 წლის. ნამდვილად, ახლა ის არის არა 8 წლის, არამედ 12-ის. 19 წლის გასვლის შემდეგ ის უკვე იქნება 21 წლის და არა 21-ის. კი ბატონო. ვაგრძელებთ დაძმებზე საუბარს. კიდევ ერთი დიალოგი უნდა მოვისმინოთ და ნახეთ, რას ამბობს ძმა. ესე იგი, დავაკვირდეთ, რა წერია აქ. დას და ძმას ერთად აქვთ 48 ლარი. არ ვიცით ვის რამდენი. მხოლოდ ამ პირობის გათვალისწინებით ჩვენ არ ვიცით ვის რამდენი აქვს. შეიძლება ძმას 1 ლარი ქონდეს და დას 47 ამ პირიქით. ან 4 ლარი ქონდეს ძმას და დას 44. ჩვენ უბრალოდ ვიცით, რომ მას ორივეს ერთად რო შეაერთონ თავისი ფული, გამოვა 48 ლარი. ახლა მოდი ვნახოთ, რას საუბრობენ ისინი ერთმანეთში. ძმა ამბობს: მე იმდენ ლარს მოგცემ, რამდენი ლარით შენ გაქვს. არ ვიცით რამდენი აქვს, მაგრამ ეუბნება, რომ აი რამდენი შენ გაქვს, მე იმდენს მოგცემ. და ამბობს, რომ მაშინ ჩვენ თანაბარი რაოდენობის ფული გვექნებაო. ესე იგი, პირველი რაც ბავშვებს აი მარტო ამ წინადადების წაკითხვის შემდეგ თავში აზრად მოსდით ხოლმე, რადგან, რაზეც მე უკვე ვისაუბრე, რადგან ორივეს ერთად 48 ლარი აქვს, ესე იგი 24-24 ჰქონიათ. არა, ეს ამას არ ნიშნავს, სადმე წერია, რომ მათ თანაბრად აქვთ. არა, ეს ერთი. მეორე, როდესაც ძმა ეუბნება, რომ მე შენ იმდენს მოგცემ, რამდენიც შენ გაქვს, აქ კიდე უფრო მყარდება ხოლმე მათი აზრი იმის შესახებ, რომ 24-24 აქვს. 24 შენ გაქვს და მე მოგცემ შენ 24-ს. ასეთ შემთხვევაში ძმას საერთოდ არ დარჩება ფული და დას 48 ლარი გაუხდება, ხო? მაგრამ რას ეუბნება და? და ეუბნება, რომ შენ თუ ასე მოიქცევი, მე და შენ ერთნაირი რაოდენობის თანხა გაგვიხდებაო. ხედავთ? ესე იგი 24 და 24, ეს ვარიანტი თავიდანვე უნდა გამოვრიცხოთ. ახლა ვიწყებთ ფიქრს. რამდენი ლარი შეიძლება ჰქონდეს ძმას და რამდენი შეიძლება ჰქონდეს დას? რომ ძმა მისცეს იმდენი, რამდენიც დას აქვს და ამის შემდეგ გათანაბრდეს თანხები. მე გთავაზობთ, უკნიდან დავიწყოთ ფიქრი. საბოლოოდ რაც მოხდება, იქიდან დავიწყოთ ფიქრი. საბოლოოდ რა მოხდება, რას ამბობს ანა, თუ და უკაცრავად, რას ამბობს ის?
რომ შენ თუ იმდენს მომცემ რამდენს მე მაქვს, ანუ იმას გააკეთებ, რასაც ამბობო, მაშინ ჩვენ ერთნაირი რაოდენობის თანხა გვექნებაო. ერთნაირი რაოდენობის თანხა კი ბატონო ამ შემთხვევაში 24-24 ლარია. ახლა ნახეთ, ახლა დაუფიქრდეთ იმაზე, რას ამბობდა ძმა. ის ამბობდა, რომ მე შენ მოგცემ იმდენს, რამდენიც შენ გქონდა, შენ რამდენიც გაქვს, აი იმდენს მოგცემო. ესე იგი, და ამის შემდეგ 24 გახდება. ესე იგი, აი ეს 24 ჩვენ უნდა გავყოთ ორ თანაბარ ნაწილად. რამდენიც აქვს დას, იმდენს აძლევს ძმა, და ხდება 24. ორ ტოლ ნაწილად უნდა გავყოთ. ეს ადვილია. აი ახლა მე მგონი ყველაფერი დაალაგდა. ეს 12 ლარი მისცა ძმამ, 24-24 ლარი გაუხდათ და ეს პირობა სრულდება. მე მოგცემ იმდენს, რამდენიც შენ გაქვს. ყველაფერი გამოგვივიდა. რა გავაკეთეთ? რა მეთოდი გამოვიყენეთ? უკუსვა. ბოლოდან დავიწყეთ. თუმცა რა თქმა უნდა, სხვანაირადაც შეიძლებოდა. შეიძლებოდა დაგვეშვა, რომ იქნებ აძლევს აქვს ძმას 30 ლარი და მე გავყოლოდი და მაშინ დას გამოვა 18 და მაშინ 18-ს თუ მისცემს, რამდენი დარჩება ძმას და ასე შემდეგ. მაგრად ვიწვალებდით წინასწარ კითხვით. თუმცა იმასაც ვიტყვი, რომ მივადგებოდით სწორ პასუხს. ამ მსჯელობითაც, რაც ახლა მე ვთქვი, თქვათ ძმას აქვს 30 ლარი და ასე შემდეგ, მივადგებოდით სწორ პასუხს და ბოლო-ბოლო მივხვდებოდით, რომ ძმას თავდაპირველად თუ დაუბრუნებთ ამ 12-ს, ქონდა 36, დას კი 12. და მოდით ახლა ამ ყველაფრის გააზრების შემდეგ უპასუხოთ იმ კითხვას, რომელიც აქ გვიწერია. გავადიდებ ის აღარ გვინდა. რამდენი ლარი აქვს დას ახლა? მნიშვნელოვანია, კარგად გავიაზროთ კითხვა. აქ არ წერია რამდენი გაუხდება მას, ის რასაც დაამბობს, რომ თუ მომცემ მე გაგვითანაბრდება. ეს გავარკვიეთ, გაუთანაბრდებათ და ექნებათ 24, მაგრამ პასუხი არ არის 24. ჩვენ გვეკითხებიან ახლა, სანამ ის მოხდება, რაზეც ისინი საუბრობენ. აი ახლა რამდენი აქვსო? ესე იგი პასუხი რა არის? 12. ახლა დას აქვს 12 ლარი. და თუ ის მოხდება, რასაც ძმა ამბობს, აი მერე გაუხდება 24. კარგით, ახლა ჩვენი გაკვეთილი ნელ-ნელა დასასრულს უახლოვდება, მაგრამ მე ერთი დავალება კიდევ მაქვს. ნია აპირებს, რომ აი ეს თავისი ლენტი, რომელიც 18 სანტიმეტრის სიგრძის არის, მას მოაჭრას პატარ-პატარა ნაჭრები და ნახეთ რას ამბობს. მე ყოველ დღეო ლენს 2 სანტიმეტრს მოვაჭრიო. 2 სანტიმეტრს მოვაჭრი ამ ლენს. კითხვა რა არის? მე რამდენი დღეს მოაჭრის ნია ლენს ბოლო ნაჭერს? ესე იგი, ყოველ დღე დილა გათენდა, ივიდა ნია, მოაჭრა 2 სანტიმეტრი ამ 18-ს. მეორე დღე კიდევ 2, მესამე დღე კიდევ 2 და ასე შემდეგ. და კითხვა არის, მე რამდენი დღეს მოაჭრის ბოლო ნაჭერს? ბოლო გაჭრას, რომელ დღეს შეასრულებს? გონი ეს ძალიან ადვილი უნდა იყოს. 18 თუ გვაქვს, 2, 4, 6, 8, 10, 12, 14, 16, 18. ეს ძალიან ადვილი გამოვიდა. 9 დღე გამოგვივიდა. ეს ბოლო რაღაც ძალიან ადვილი იყო და მე მგონი აქ უკვე უნდა დაგემშვიდობოთ მე თქვენ. მაგრამ მოიცადეთ ერთი წუთით, ერთი წუთით. მე მგონი არასწორად ვსჯელობთ. ერთი წუთით. აბა ერთი დავფიქრდეთ. ეს იყოს ჩვენი ლენტი, რომელიც არის 18 სანტიმეტრი. ჩვენ ყოველ დღე ვაჭრით 2 სანტიმეტრს, ხო მართალია? პირველ დღეს რო 2 სანტიმეტრს მოვაჭრით, პირველ დღეს ერთიანს დავაწერ აქ, დაგვრჩება 16 სანტიმეტრი. მერე დაგვრჩება 14. მერე დაგვრჩება 12. მერე 10. 8.
შემდეგ 6, შემდეგ მეშვიდე დღესაც რომ მოვაჭრი, 4 სანტიმეტრი დარჩება და მერვე დღეს რომ მოვაჭრი 2 სანტიმეტრს. ეს 2 სანტიმეტრი ხო თავისთავად დარჩება. მე-9 დღეს რაღაც მოვაჭრა. აა, ხედავთ. 9-ი არა, 8 დღე დაჭირდება. ესე იგი, ნიას რომ ეს ჩვენი 18 სანტიმეტრიანი ლენტი 2-2 სანტიმეტრიან ნაჭრება დაჭრას და არა 9. აი, ხედავთ, ვიჩქარე და როგორ შემეშალა. კარგით, აი, ახლა კი მე მგონი ნამდვილად დავასრულეთ. მინდა დაგემშვიდობოთ მომავალ შეხვედრამდე.